Ja mám sa na... Sáhľadovnú bukajerti a nevíš romeli. Da rámať sa sa... Ja mám sa rámi hom. To mám rád, pero nebo. Vy sa rám. Vy a დღეს რუსთავის ისტორიულ მუზეუმში გამართა ჩემი პირველი პერსონალური გამოფენა. სადაც ერთად წარმოდგენილი მაქვს დახურ ბოლო პერიოდში შესრულებული ჟანრობრივად სხვადასხვა ტიპის ნამუშევრები, თითქოს სხვადასხვა ტექნიკასა და მასალაში არის წარმოდგენილი. მე მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც გამოფენის ორგანიზება შეუწყეს ხელი. და ფიქრობ რომ ეს გამოფენა ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება და რუსთაველ დამთვალიერებელს ექნება შესაძლებლობა ეხილოს ისევ ექსპოზიცია.